გაუმარჯოს ხალხნო, შევიქაქანო. სამსახურში გავრბივარ, მაგრამ რავი, აი ვირბინე რა, მინდოდა ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ სანამ საჭმელი გავაკეთე ცოტა რაღაცა, სანამ მოვგავ, მივიგავ ეზო და ნაგავი გავიტანე და რაღაცა ეს ყოველდღიური წვრილმანი, რომელი საათია? 10 წუთი ახლა ჩავიცმე ოცბად და გავიქცე. არ შევეძლო ეს არ მენახებინა და არ მჯერა ხალხო. მოკლედ მთელი ღამე ყურადღება მქონდა ამაზე გადატანილი და ყარაულში ვიყავი. თუ რას იზავდა ჩემი ინკუბატორი და მაგარი რამე უნდა ნახოთ ეხლა. გამარჯობა პატარა. კაი გიძე. გამარჯობა ჩემო პატარა. ვაიმე რა საყვარელია. არ მჯერა რომ ეს დაიბადა. დაიბადა რაღა და გამოიჩეკა. გამარჯობა ჩემო პატარა წიწილა. ორი ცალი ამოვაცალე, რომელიც ნამდვილად ვიცოდი რომ ლაყე იყო და ორი დავტოვე და დავეზოდეთ. რა შეგიძლია? Facebook-ზე უნდა დავდო ხალხო, ეს რა საყვარლობაა? როგორ ხანცალე? მოკლედ წავედი, ახლა მე გავიქეცი. ჩავიცო, ეს აქედან არ გადმოვარდეს, ძალიან ხვანცალს, არა მომიგდოს ეს. მოისვენე შენ მაიმუნო. აი, ეს უნდა წავიღო, ეს არის ფარდები ჩემი თანამშრომლის, მძიმე არ არის, უბრალოდ მოცულობით არის დიდი. ასე. აქ დავდებ, რომ არ დამრჩეს. აბა ჩემო ლამაზო, მოკლედ ნინოს დაურეკავ ხოლმე მერე პერიოდულად რომ შეხედოს ამ ხვანცალას. წყალი მე მგონი უსხია, აბა, აი მე მაგვიანდება ხალხმა იმის გადამკიდე. წყალი უსხია დღეს ეყოფა, იმედია. თუ არ და ნინოს ვეტყვი რომ ნახევარი შპრიცი ცოტა შეასხას. გავიქეცით ეხა, კატები ხო არ დამრჩა რომელი მექვს. მისო. არა, წავედით. ჩავიცვა და გავიქცეთ. აბა ეხა საღამო მშვიდობის. ხალხნო და ჯამაათნო. საღამო მშვიდობის წერტილო, როგორ ხარ პისო? შენ გენაცვალე ცხოვრება. შენ რა სიცოცხლე ხარ? მოკლედ ამის ამოსმის დრო არის, იმიტომ აქ დიდი ხანი არ უნდა იყოს. სავარაუდოდ შეაკიდეთ ჩემს ბრაჭიას, შენ შემოგევლე. გამარჯობა. ცხოვრება. შენ შემოგევლე ცხოვრება. პისო, საიდან მოხედი შენ ჩემო სიცოცხლე? ნინო, ის გამორთე რა, კვერცხი ამისი. ეხა ამას მოუხაიშეთ პაწაწინა კვერცხი. ყოჩაღად გამოიყურება ჩემი ცხოვრება. არ ვიცი ჯერჯერობით იქ რას იზავს დანარჩენი კვერცხები, არ ვიცი. დავტოვებ დღესაც, ნახოთ რას იზავს. მაგრამ ამის ამოსმის დრო არის. შესაბამისად ჭამის. ეხა გავუმზადე ღმერთო, ვერ წარმოიდგენთ იმხელა, კადი დახურე, ინკუბატორი სხვა შემოდის. ვერ წარმოიდგენთ იმხელა ყუთი. ეხა ვიფიქრე, რომ ანუ მაინც შესცივდება მეთქი და. ამიტომ გადავწყვიტე, ნინოს ხალათი არის მაინც გამოსაცვლელი, დაუპატარავ და ამიტომ ამას ფუმფულა ნაჭერს ჩაუფენ, რომ თან დაეძინოს იქ, რა თქმა უნდა, ჩაუკიდებ შუქს, რომ სითბო ქონდეს. მართალია ცოტა ხნით მარტო იქნება, მაგრამ მე აქ არა ვარ ჩემო ცხოვრება. ოშო შემოგევლე, ჩემო პატარა სხვიზე ჟენი ბუმბული მაქვს, თუ მე არის. შენ როცა კალელი ხარ, დედა არა ყავ. მე ვიქნები შენი დედა. მე ვიქნები შენი დედა. ჩემო ცხოვრება. დავაჭერ მე. ეხა ცოტა ჩქარა უნდა გავაკეთო, იყო არა წიო, მაგრამ იმიტომ რომ ეხა უნდა წავიდეთ კინოში. რატომღაც ცუდად მოიფიქრე, სამსახურიდან მოვედი და ვიბანავე და ტყიბლის გახეხვაც მინდოდა, მაგრამ მე მგონი მაგას ამაღამ რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს უფრო მეჩქარება რა. ჩემო ცხოვრება. ბუმბული გოგონძულა. მოდი ორი წუთი დაჯექი შენ სახლში, ჩემო სიხარულო. ა გადომადე? მოდი აქ შენი ის გავამზადო და გაჭემ ფიებს. მოიცადე, აქ იყავი, დედასთან იყავი ისე. ჯერ დედას ბავშვი ხარ. უყურე, უყურე, უკაკუნებს. შია, ჩემო ცხოვრება, დაიძინე მათ, დაიძინე ცოტა ხარ, დაიძინე. წეღან კვერცხებზე ისე იყო, აი ყუდებული. გავამზადოთ და ჩქარა გავიქცეთ. აი ხა გაჩერდი. წყალი დავუდგი რკინის შუშის საფერფლეში. რა თქმა უნდა ეს არ უნდა გავტეხოთ. ნინო. დე, აი შეგიძლია ესე მაცივარში წაიღო? კი. იქ პატარა თეფში რო იმაზე დადე და მაცივარში დადე. ვა, რა ცხელია. არ იჭმევა ეს. ყოველთვის კრუხის წიწილას ვაჭმევ ხოლმე კვერცხს. ხვალაც კვერცხს ვაჭმევ. ზეგ უკვე ხორბალზე გადავათავისუფლეთ. და ღერღილსაც ვაჭმევ. ეხლა განახებთ როგორი სახლი მოვუწყე. თავს რო იტკიებ ადამიანი თორე რა დროს ეს იყო. ერთკვერცხიანი იყო ბატონო. მოიტადე. მოიტა წყალი. ეს ნინოს ხალათი აქვს. ეს არის ნინოს ხალათის მკლავი. აი გვერდზე კუთხეში დადე. აი ესე. ეხა ესენი არ მეუშვა იმე, აქ ძალიან დიდი რა ამბავი ხდება. ესენი აქ არ მეუშვა ნინო აქ დამელოდე, ეხა უნდა წავიდე და შუქი გამოუტანო. შუქი გამოუტანო და ისა. ავანთოთ. ჩავაგდოთ ეს ნაგავი. გამოვიტანოთ შუქი. აი ადრე რომ ამათთვის მქონდა ჩაკიდული, ეხა მაგას გამოვიტან. აი აქ მაქვს ამ ხარახურაში. აი ეს. წავიდეთ? ვაიმე შია ბავშვსა, წამოდი პატარა, წამოდი პაწაწინო. აი. ინკუბატორი. ნახე როგორი სახლი გაუკეთე. ნახე მეტად ლამაზო. აბა ჭამე მიდი, ჭამე. ნახე, მიდი. აბა ჭამე, მიდი. მოდი ჯერ პირველი წყალი მინდა გალეინო. აჰა. ესე. მოიცადე? ეგ უნდა ჭამო. უყურე.. მოიკინა. ოქი, მოდი რა. ჭამა დაიწყო დინო. აი, ეს სულ მაგან გეშანშლა? არა, მე დავუყარე ეხლა რომ ეჭამა. ამას გამოგიწევ. შენ დაიხვამი? არა, თვილას გამოჩეკა. აი აი. ეს ჰა? სანამ წახვიდოდი? წუხელი დაიწყო და დილას სულ გამოიჩეკა. ორი წუთით აქ იყავით ის რომ კატები არ ჩავიდნენ, ის მოვიტანო დასაფარებელი. პატარა. ჭამს, კაია.